მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, უფრო სწორად ჩვენ ვიმყოფებით. მე და თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის უნდა გაიშალოს ორაკული, თქვენთვის უნდა გაიშალოს ორაკული ასეთ თემაზე. რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე? რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდ ხანს? რატომ გიჭირთ მის გარეშე ყოფნა? Რა გრძნობა ეს? Რასთან არის? Რასთან გვაქვს საქმე? Ტარო გაიშლება უფრო სწორად კარტი, კარტი და დავიხმარ კიდევაც ორაკულს. Კარტი გაიშლება თქვენთვის სქემის მიხედვით და დავსვავთ შემდეგ შეკითხვებს. Პირველი, როგორ ხედავს კარტი აი ამ გრძნობას? Დიდი სიყვარული, ხორცელი, ტოლობა, პიროვნული მონატრება. Როცა ადამიანი ვერ ერკვევა ეს რანაირი სიყვარული, ეს ხორცელი, ტოლვა, თუ მართლა გულით და სულით გიყვართ. იცით რა არის ხორცელი, ტოლვა, როცა არის ურთიერთობაში, ასეთი ურთიერთობა არის ხანმოკლე და დიდხანს ვერ ქაჩავს, ასე ვთქვათ. Და როცა არის სულიერი, როცა გულით გიყვართ, სულით გიყვართ და აი სულის ტკივილამდე გიყვართ ადამიანი, ხო? აი ესეთი ურთიერთობა არის უფრო ხანგრძლივი. Აბა ვნახოთ. Ასეთი გრძნობა არასოდეს არ ქრება, როცა სული და გულით გიყვართ ადამიანი, არასოდეს არ ქრება. Შეიძლება რაღაცა გიშლიდეთ ხელს, რაღაცა გარემოებები გიშლიდეთ ხელს, მაგრამ აი სიყვარული არის გულში და არასოდეს არ ქრება. Ნახოთ აბა როგორ ხედავს კარტი თქვენს ურთიერთობას. Რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდ ხანს? Პირველი, დიდი სიყვარული. Დიდი სიყვარულის ბრალია ეს, რომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდ ხანს. Და ეს სიყვარული კიდევ როგორი სახის არის? ეს ხორცელი, ტოლვა, თუ პიროვნული მონატრება? აბა ვნახოთ, აი აქვე, როგორც ქვე შეკითხვები. აი ეს არის ხორცელი, ტოლვა, თუ პიროვნული მონატრება? აი აქ, აი ეს. მეორე შეკითხვა. Რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდ ხანს? Energo vampiris mxomar aqs adgili. Meore. Mesame. Ertmanetis bedis bedi khart, ertmanetis bedi khart. Aba vnakhot. Mesame, ai ese. Meotkhe. Raton verzlebt mis gareshe ditkhans. Meotkhe shekitva ai am sataurit. Videoshi ikneba aseti am urtiertobis gakzeleba. Перспектива. Ам ურთიერთობის გაგრძელება. Და ბოლო, მეხუთე. Და მართლაც ბოლო. Როგორ დაგვირგვინდება ეს ურთიერთობა? Რა გაგრძელება ექნება? Რა დასასრული ექნება? Როგორ განვითარდება და ასე შემდეგ. Პირველი. Რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდ ხანს? Დიდი სიყვარულის ბრალია ეს, აბა ვნახოთ და მე დავაკონკრეტოთ, როგორი სიყვარული შეიძლება იყოს ეს. დიდი სიყვარული. იცით რა არის? Ეს უკვე არის ავადმყოფური მდგომარეობა, თქვენი გრძნობების ავადმყოფური სიყვარული. Აი ძალიან ძალიან დიდი ტკივილამდე მისული სიყვარულია. Მოდით ვნახოთ ახლა, დავაკონკრეტოთ. ხორცელი, ტოლვა ეს. Ადამიანი აი ლონკას რო განიცდის რაღაცნაირად. Ხორცელი, ტოლვა გატყუებთ თქვენ. Ხორცელი, ტოლვაა ეს. Დიახ. Და შეიძლება თქვენ გონიათ, რომ გინდათ და გიყვართ ეს ადამიანი. Კარგით ვნახოთ აბა პიროვნული მონატრება. პიროვნული მონატრება. Პიროვნული მონატრება ჯერ უპირატესად აი აქ ჩანს, უფრო ხორცელი მონატრება გატყუებთ თქვენ. Და გინდათ შეხვედრა. Და ზოგჯერ თქვენ თავს უსვალთ შეკითხვას, რომ როგორი სიყვარულია ეს, რა არის, რატომ იზიდავს ასე ეს ადამიანი? აქ არის უფრო ხორციელი, ტოლვა. ხორციელი. Მეორე შეკითხვა. Რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდ ხანს? Ხომ არ არის ეს ენერგო ვამპირიზმი? აბა ნახოთ. ენერგო ვამპირიზმი. აქ შეიძლება აი ეს. ენერგო ვამპირიზმი აქ არ არის.
აქ არ არის. Თუ თქვენ მამაკაცი ხართ ახლა თქვენ მისმენთ, მაშინ თქვენი თქვენს გასაგონად ვიტყვი, რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ქალბატონი არის ძალიან სათნო, ძალიან საყვარელი, ძალიან ახლოს არის თქვენს გულთან, ძალიან მოსიყვარულია, აი თქვენი გემოვნების ქალია. Თქვენ რომ მოგწონთ აი ისეთი. Თქვენ მასთან დაკავშირებით ჩანხართ აი ასეთი თან საქმიანი და თან მასთან, ნუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Მესამე, რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი? Მომნახოთ. Რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი? აქ ამოვიდა სამიანის კვერთხები. Იცით რა არის, აქ თქვენ ვერ დაანებებთ ასე ადვილად თავს. Თუმცა ხორციელი ურთიერთობა უფრო არის ეს, მაგრამ ძალიან გიჭირთ ერთმანეთის დათმობა. Ძალიან. Ეხლა შეიძლება თქვენ იყოთ ზურგშექცევით, რაღაცა დროებითი დაშორება ჩანს, მაგრამ თქვენ აუცილებლად დაბრუნდებით. Თუ თქვენზეა ეს, მაგრამ თუ მასზე გაინტერესებთ, ის უბრალოდ გაგვირდებათ თქვენ და ის აუცილებლად დაბრუნდება. Უბრალოდ რაღაცა პერიოდი ზურგშექცევით დგას თქვენს მიმართ. Მეოთხე, ამ ურთიერთობის გაგრძელება. Ამ ურთიერთობის გაგრძელება, რა თქმა უნდა, არის ამ ურთიერთობის გაგრძელება. კი ბატონო, მოიაზრება ამ არკანში ამ ურთიერთობის გაგრძელება. Ორი ადამიანი შეხვედრა ჩანს. Აი, ორი ადამიანი შეხვედრა. Და ბოლო დასკვნა, პასუხი ზოგადად ამ ურთიერთობაზე, რატომ ვერ ძლებთ მის გარეშე დიდხანს, რა ურთიერთობაა ეს და როგორ ხედავს ბოლოს, ამ ურთიერთობის ბოლოს როგორ ხედავს. ხუთიანის კვერთხები. ეს არის ძალიან ისეთი სანერვიულო ურთიერთობა, იცით, ემოციებით დატვირთული ურთიერთობა. Დიდი სიყვარული და დიდი ლტოლვის ბრალია. Შეიძლება იყოს შიგადაშიგ ეჭვიანობაც, შეიძლება იყოს რაღაცა კამათი, რომელიც წარმოიშობა ხოლმე ხშირად დიდი სიყვარულის დროს. Მოკლედ, სანერვიულოა, სანერვიულო, აი ტკბილმწარე ურთიერთობას რო იტყვიან. Მოდით ნახოთ, ახლა შევეკითხოთ ჩვენ ორაკულსაც დავიხმაროთ. ორაკულიც დავიხმაროთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას? Რა არის ეს? Რა სახის სიყვარულია? როგორი სიყვარულია? ვნახოთ. როგორი სიყვარულია? აი აქ ჩანს პიროვნება, სერიოზული პიროვნება, ძვირფასი ხასიათების პიროვნება. ვიტყოდი, რომ აი ეს პიროვნება არ არის დასაკარგი, უფრო მამაკაცზე ვსაუბრობ, მამაკაცი პიროვნება და ვსაუბრობ ქალბატონებისთვის. გაურთხილდით ამ მამაკაცს, ხელიდან არ გაუშვათ. Შემდეგ ვნახოთ, აბა რა არის ეს ხორციელი ლტოლვა თუ პიროვნული მონადირეობა? ხორციელ ლტოლვას როგორ ხედავს ორაკული? ხორციელ ლტოლვას მამაკაცების გასაგონად, მამაკაცების გასაგონად ვიტყოდი, რომ აქ უფრო ჩანს პიროვნების სიმარტოვე. მარტო, მარტოა პიროვნება და მას უბრალოდ უნდა ყავდეს, უნდა რომ ყავდეს გვერდით მოსიყვარული ქალი. უნდა. აი, იცით, ამის გარეშე ის იქნებოდა ძალიან დათრგუნული, განერვიულებული და დეპრესიაში. მისის აუცილებელი, აი როგორც რაღაც აქსესუარი ხო, აი მაგალითად სათვალე მიგეთია ხო? აი როგორც აი ეს აუცილებელი აქსესუარი ამ მამაკაცისთვის არის ქალი. ამის გარეშე ის უბრალოდ ძალიან ცუდად იგრძნობდა თავს. თქვენ ქალბატონებო, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს სიტუაცია და თქვენს გვერდით გეყოლებათ შესანიშნავი მამაკაცი. აი ამ მამაკაცის სახით თქვენ გეყოლებათ შესანიშნავი პიროვნება, თუნდაც საყვარლის სტატუსით იყოს, მაგრამ თქვენ ბედნიერად იგრძნობთ თავს. Შემდეგ, რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთის ბედი? ნახოთ, ბედი რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთის ბედი. ქალბატონების გასაგონად ვამბობ, რომ ეს პიროვნება, ნუ რაღაც სამყარო ჩათვალა საჭიროთ, რომ თქვენ რაღაცა პერიოდი ერთად ყოფილიყავით, ეს უკვე ნიშნავს, რომ რაღაცა პერიოდი თქვენ ხართ ერთმანეთის ბედი. ანუ ბედმა შეგახვედრათ. მაგრამ როგორც ასეთი,
აი თქვენ ერთად ყოფნის გაგრძელება და ასე შემდეგ, მოდით შევეკითხოთ ამაზე ცალკე. Თქვენი ერთად ყოფნა ბოლომდე. Ბოლომდე. Იცით, ხალხის ენები რომ არა და ხალხის ჩარევა რომ არა ამ ურთიერთობაში თქვენ ალბათ ერთად იქნებოდით. Აქვს ადგილი ჭორაობას, მითქმა მოთქმას, ლაპარაკს თქვენ ზურგს უკან და ასე შემდეგ. Რასაც არაფერი არ მოაქვს კარგი. განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც უგდებს ყურს ადამიანების, აი სხვა ადამიანების ლაპარაკს. Ამ ურთიერთობის გაგრძელებას როგორ ხედავს ორაკული, ვნახოთ. Ამ ურთიერთობის გაგრძელება არის ასეთი. ნახეთ. Სიყვარული, დიდი სიყვარული, დიდი ლტოლვა, ტუზის გული. Რამდენჯერაც არ უნდა მოინდომოთ დაშორება, იმდენჯერ მოგენატრებათ ერთმანეთი ტკივილამდე, სულის ტკივილამდე. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ხორციელი ურთიერთობა, რომელიც თქვენ შორის იყო, გადაიზარდა თითქოს რაღაც მენტალურ, სული და გულით სიყვარულში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენ სიყვარულს. Თქვენ სიყვარულს, თქვენ ორის სიყვარულს როგორ ხედავს? Აი ეს წიგნი, რომელიც თავის მხრივ ინახავს ძალიან ძვირფას, მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც თქვენთვის ჯერ არ არის ცნობილი. Და იცით რა არის, თუ მოინდომებთ, ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენს გულის სიღრმეში გინდათ. მოდით თქვენს გულს შეეკითხეთ. თქვენს გულს შეეკითხეთ, როგორ გინდათ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. Როგორ ისურვებდით? Რაც არ უნდა წინააღმდეგობა დაინახოთ, როგორ ისურვებდით? Გულ შეეკითხეთ, საკუთარ გულ შეეკითხეთ და ისე იმოქმედეთ. Მე ამას ვეკითხები როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. Როგორ ისურვებდით, რომ აი ამ ურთიერთობაში, რომელშიც იმყოფებით, როგორ გაგრძელდეს? Რომელ გაგრძელებას, როგორ გაგრძელებას ისურვებდით? შეეკითხეთ საკუთარ თავს. Და ამ ყველაფერზე გექნებათ პასუხი. Და ვნახოთ ბოლო, როგორ ხედავს ბოლოს ორაკული, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის ბოლოს, ნახოთ. Ბოლო აქ ჩანს ბედნიერება, კი ბატონო, საბედნიერო კარტი ჩანს, მაგრამ რა ვუყოთ აი ამას, როცა კონკრეტულად მამაკაციდან მოდის სუსხი, რაღაც ისეთი სიცივე და სიმკაცრე. თორე ისე ზოგადად ბედნიერებას უშლის ხელს მამაკაცი. Мамакаци შეიძლება ქალბატონის მხრიდან, შეიძლება მამაკაცის მხრიდან კიდევ ვიღაც მამრობითი სქესი უშლის ხელს ამ ურთიერთობას. იცით რა არის, ყველაფერი არის დაძლევადი. Თუ სიყვარული არის ძლიერი თქვენ შორის, ყველაფერს გადალახავთ და ყველას აღუდგებით წინ. Თავარია თქვენ გიყვარდეთ ერთმანეთი. Აი ესეთი იყო ინფორმაცია ორაკულისაგან და ჩვეულებრივი კარტი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობაც და აგრეთვე ტაროს მნიშვნელობაც გაერთიანებული აი ამ კარტში, ამ დასტაში. ტაროს და თავისი საკუთარი ინფორმაციაც აქვს. Და რა შეეხება, აი მოდით ავჩეხოთ და რა კარტი დაჯდება აბა ქვემოთ. Ორაკულს ავჩეხავ და რა კარტი დარჩება ქვემოთ, რა კარტი დაჯდება. Აი ესე იქნება თქვენი ურთიერთობა, აი ესე გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა. ნახეთ, არ ვხედავ თქვენ. Თუ გინდათ, აი ესე გავაკეთოთ, მოდით. ესე იგი, შეკითხვაზე, როგორი გაგრძელება იქნება თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. აი ეს ამურიეთ და მაგალითად აი ეს ამოვიღოთ. როგორი ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა. ამას შეხედეთ. Ეს არის მეფის თასი, კაროლის გული, რომელიც დაკავშირებულია ფუძესთან, სახლთან, ოჯახთან და წამყვანი არის ამ ურთიერთობაში მამაკაცი. Ანუ თქვენ თუ მისმენთ ახლა, ანდა ქალბატონებო, თქვენი პარტნიორია წამყვანი ამ ურთიერთობის. Ამ მამაკაცს შეუძლია ამ ურთიერთობის გაგრძელებაც, მასზე დამოკიდებული ამ ურთიერთობის გაგრძელებაც და შეწყვეტაც. Ai ესეთი სიტუაცია. Არის შანსი, თქვენზე ბევრია დამოკიდებული. თქვენს გონიერებაზე, თქვენს დიპლომატიაზე, თქვენს
calur, calbatonebs ვეუბნები. Თქვენს calur, nu eșmacopas, arvit odi, magram calur eșmacopa, rugor ar arsebops, ჭკვიანი ქალები aba arian, arian. Თქვენს calur eșmacopazia დამოკიდებული, როგორ გააგრძელებთ ურთიერთობას, როგორ შეინარჩუნებთ ამ ძვირფას პიროვნებას. Didi madloba rom miqoret, didi madloba rom isminet, tkventvis gaishala orakuli. Da roitqven visiamovne am informatsit shvenieri kargi pasukhebit. Gamokhadet tkveni madlireba videos kvemot daatskapet. Am madlirebas udidesi mishnoloba aks tkventvis, rotsa gansakutrebit kargi informatsia modis, rom pirdapir asruldes tkventa mimartebashi da rezonirdes. Am madlirebas didi mnishnoloba aks taros mimart, rotsa gamokhadavt. Am madlirebas didi mnishnoloba aks chemtvis, ratkma unda. Როგორც ამოტივაციოთ, რომ ყოველ დღე მქონდეს ხალისი და მოტივაცია თქვენთვის, აი ასე სრულიად უსასყიდლოდ გავშალო ტარო, ორაკული სხვადასხვა საკითხებზე და ძირითადად მაინც სასიყვარულო საკითხებზე, რამდენადაც ეს თემა ძალიან ძალიან ბევრს აინტერესებს. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599 577 383. Დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენივე ჩართულობით თქვენს გარეშე წარმოუდგენელია პერსონალურად ტაროს გაშლა და თუნდაც აი ესეთი საჯარო გაშლები. თქვენი ჩართულობით თქვენი იქნებით შემგითხველი, ხოლო მე შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. დამირეკეთ. Dami mesijet, rom gaerkvet, ra situatsiashi imqopebit. Gakhvidet tu darchet arsebul situatsiashi. Gadadgat tu ara nabiji ragatsa situatsiashi, tken chanapiktan dakavshirebit da ase da ase shemdeg. Minda gisurot jamrteloba, bedinieriba, kargat qopna. Gamoizeret taro sarkhi, rom ar gamokchet ai eseti sajaro gashlebi. Da minda gisurot jamrteloba, kargat qopna. Მშვიდობიანი და სიყვარულით და წარმატებით სავსე მომავალი ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.